როგორ ფიქრობ, ლამაზი ხარ? საშუალოდ. საშუალოდ რატო? და შენი თავი არ მოგწონს? რატო არ მოგწონს? ბავშვებო, ლამაზი არის ეს გოგო? ყველა ვთქვით, რა არა ბიჭო. შენ ლამაზი ხარ აბა? ამათ ნუ უსმენ, შენ ხარ ყველაზე ლამაზი დედამიწის ზურგზე დამიჯერე. ლამაზი არის? აი ეხა ხედავ ყველამ თქვა. აი შენ თუ იტყვი რომ ლამაზი ვარო, ყველა იტყვის რომ ლამაზი ხარო, დამიჯერე. ყველა ადამიანი არის ლამაზი, დაიმახსოვრე. კომენტარებში ისევ დაწერეთ რომ ეს გოგო ძალიან ლამაზი არის და აჰა შენ შაპიტო. როგორ ფიქრობ, ლამაზი ხარ თუ არა? ჩემი აზრით ყველა გოგო ლამაზია. რა თქმა უნდა, მაგრამ შენ ლამაზი ხარ თუ არა, როგორ ფიქრობ? შენ როგორ ფიქრობ? კი. რა არის შენი აზრით შენში ყველაზე ლამაზი? ალბათ თვალები. ვანახე თვალები. ქრისტი, ანახე ახლო კადრით თვალები, მოდი. წინ იყურე კამერაში. და კომენტარებში დაწერეთ ეხლა ლამაზი თვალები თუ აქვს თუ არა. მე ვერ ვხედავ, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ყველაზე ლამაზი თვალები აქვს. შენ გადმოგეცემა ეს ულამაზესი შაპიტო. როგორ ფიქრობ, ლამაზი ხარ? კი. კარგი, მაშინ მითხარი შენ რა არის შენში ყველაზე ლამაზი? რაც თმები. თმები. ვანახე თმები. ქრისტი ანახე თმები. ამ ბავშვს აქვს ყველაზე ლამაზი თმები, დაიმახსოვრე. აი რა არ მოგწონს მაშინ შენში? თუ ყველაფერი მოგწონს. ყველაფერი. მეც ეგრე ვარ, მეც ყველაფერი მომწონს ჩემ თავში. რატო არ უნდა მოგწონდეს ერთი ვერ გავიგე, ვის ერთი ვართ ნაკლები. შენ გადმოგეცემა ეს ულამაზესი შაპიტო, გახსენე და ვნახოთ შეგნით რა დევს. ესეთი ულამაზესი ლეგოს ფიგურა ამოვიდა, რომელიც უნდა აწყოთ და აი ეს რაღაც.